ჰიდროპონული სისტემა ახალი არის საქართველოსთვის. Რადგან ჩვენი კულტურიდან გამომდინარე, მიწაზე მოდის ყოველთვის მცენარე, თუმცა ევროპაში ეს მეთოდი ძალიან განვითარებული და აპროპირებულია. Არის წყალზე მოყვანის სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ მცენარე მიიღოს სხვადასხვა მინერალები წყლის საშუალებით. Მცენარე გაცილებით ნაკლებ წყალს მოიხმარს, ვიდრე ანუ ჩვეულებრივ შემთხვევაში. Კომპიუტერული ტექნოლოგიები გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ აკონტროლოთ მცენარის ტემპერატურა და არსებული მდგომარეობა. Hydroponic-ის საშუალებით შესაძლებლობა გვაქვს, რომ უფრო მეტი პროდუქცია მოვიყვანოთ, წარმადობა გაცილებით მეტია, ვიდრე ჩვეულებრივი ტრადიციული სოფლის მეურნეობის მეთოდებით. Imereti Greenery ფუნქციონირებს 2014 წლიდან და ჩვენი ძირითადი მიზანი არის ქართული მაღალხარისხიანი პროდუქციის წარმოება და ადგილობრივ ბაზარზე მიწოდება. Ჩვენი კომპანია არის ქართულ-ჰოლანდიური საწარმო, რომელსაც მოყავს ბოსტნეული თანამედროვე ტექნოლოგიებით და გვინდა რომ მომავალში უფრო მეტი ბოსტნეული ვაწარმოოთ.